ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არქი ოთხფინალი. დღეს ჩვენ გადავიღებთ მაინკრაფტში დეტექტივის მეორე სერიას, იმედია მოგეწონებათ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი. მოძებნო ინფორმაცია უნდა სანამ ადრე გაიღვიძებს. რა ხდება, რა უნდა მოიძიო? ოხ, მოდი ინფორმაცია გვაქვს რაღაცა. რაზე? გესმის? ხო. შეიძლება ის იყოს ჯეიკი კოსტუმში გადასმული, მაგრამ შეიძლება იმენა მონსტრი იყოს, მაგრამ ვინც ნახე, ეხლა ხო იქ სახლში. ხო, რაღაც ინფორმაცია წევკითხე მონსტრი, მაგრამ მონსტრზე არ ემთხვევა ეს ინფორმაცია. მონსტრი გამოგეკიდებოდა. არა, მონსტრი ბიჭო, ხუთი ხო, წელი ჯეიკი მგონია. ხო, მე ჯეიკი მგონია. იმიტომ რომ მონსტრი არ დაგტოვებდა ეს ცოცხალს. ხო. აუ ნახე კიდე წვიმს ძმა, დავიღალე. აუ, კაროჩე რა, რა სულ ვქნათ. რატო ხსნი ბიჭო ამ ჩვენ საიდუმლოს კიურს? ეხა საჭირო რაშია? მოგონებები მაქვს ამ სკილზე. ცვეთში ადრე ეშვებოდით ხო? ცვეთში. გავიდეთ? ჯერ არა, აი, ჯეიკი ურიკობს, ჩუ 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 ჩუ. რა იცი? არ გისმის? აი, კი. აიმე? რა? რა ხდება? ცოტა ხმადაბლა მაინც ილაპარაკოს მე ჩვენ გვაგონებს. მაგრამ ის რა სეუბრება იქ არ მესმის. ხო, მეც. ჩემი შვილები იყვნენ მან? ბიჭო, ვაიმე. всё. ის მას გამიხსენი, მას გამიხსენი. ის ჯეიკი არის ვეჭველი. ხო. იციან? გავიდეთ? დილამშვიდობის ამა. დილამშვიდობის მამა. ვა, ტელეფონზე ლაპარაკობ? ბიჭო, დათუ ნაურწობს. ის ტიპი ვინც იმ სახლში იყო ვეჭველი ჯეიკია. ვეჭველი. აა, ეხლა გავიღვიძეთ რა, ეზოში გაგვიშვებ? თქვენ სად იყავით? გუშინ? გუშინ? ასე დავიყავით, რა გამოსდაწარეთ. და პიცერიაში ხო? რა ყველაფერი. დასჯილი ხართ. რა დასჯილი? რის გამო მამა? რატო? გარეთ გასვლა. რატო რა, აი რა ვქენით ეხა? აი ვაიმე, არ გეღირსებათ. რატო კი, მაგრამ ანუ რატო? გვითხრა, გვეტყვი? აუ, კაი, ჩემი კაი. იმ სახლში რო იყო. რა არ ყოფილვარ დაარსად? არ ყოფილვართ რა სახლში. საიდან მოიტანე ვაფშე სახლში ყოფნა? ეხა მოგვაბრალებ თუ რა არის? საიდან გაიგე? ვაფშე. და გავიწყდა დეტექტივი რო ვარ? კი, მაგრამ ეგ რა შუაშია? ჩვენ უბრალოდ იქით სახლში არც ყოფილვართ კი, მაგრამ ანუ რავი. პიცერიაში ვიყავით მარტო გუშინ. კაი. გეხუმრეთ. გული გამიშკნა. გული გამიშკნა მეც. კაი, გავალთ აბა გარეთ დღეს არც სკოლა არის არაფერი. ხო. ანუ სკოლა რაღაში გვექნება. აღარ ჩავიჭერით, ხო? მგონი კაი ქულები ავიღეთ, ხო, გამოცდაში. გუშინ რო ხო, ტესტ. აა, ეგრე გეგონა. აა, ეგრე გეგონა და რეაქციით. ქვია, მივხვდი. გამოცდაში ხო კაი ნიშანი ავიღეთ. მოვიდა მგონი პასუხები, კი. ეგ არის. კაი, გავალთ, კაროჩე სკოლაც აღარ გვაქვს არაფერი, მოგვირჩა ეხა საბოლოო გამოცდა კიდევ წერეთ. სიურპრიზი იქნება. ოპა! რომ მოხვალთ. კაი, გავედით, აბა 1-3 საათი გარეთ ვიქნებით. აუ, რა წვიმა. გადაღებას ვერ დაველოდოთ. არა, დაჭი შემალობზე რა მიდი და. კაროჩე, ბიჭო, რა უნდა ვქნათ ე? არ ვიცი. ორ წამს. საბა. საბა. რამე ხო არ იცი იმ სახლზე? იმ სახლზე რაღაცები ხდებოდა. ნავა, მან არაფერი არ წამოვიდა, დებილია. ნახე რა ხმებს უშვებს ბიჭო. გამანები. აუ, აქ რა ხდება? რაღაც ავადმყოფურ ხმებს უშვებს ბიჭო. ბიჭო, ესმის? ჯეიკი ვეჭველი ისაა, რა ქვია, იმ სახლში. კი, მაგრამ ეხა მკვლელი. ხო არა. იმ სახლში მკვლელი რო ვნახეთ მაღალ სართულზე ვეჭველი ეგ. მაიცა. ჩვენ კლასელი მას დაურიკავ. ნიკს. ყველაზე ჭკვიანი ბავშვი არის თუ სკოლაში, ხო? ეცოდინებ ესეთ მონსტრებს, ხო სწავლობს თან. არა, მონსტრი ჯეიკი არის, ვერ გაიგე? ჯეიკმა დაურეკა და მე ჯეიკი არის, მაგრამ შეიძლება ჯეიკი იქ იყო, ანუ ვერ დავინახეთ, კარგად დასასრულად ზემოთ. არა, ბიჭო, რა მონსტრი, საიდან არა, მე არ მჯერა ყოველ შემთხვევაში. დაურეკე კაროჩე ნიკს და მაგ მე მჯერა, იმიტომ რომ ეგეთი მონსტრი მინახავს მე. გინახავს და ის ხა შენი ბავშვობის ისტორიებს ხა ნუ იმაშვები, გონებებს. შენ კიდე არ გჯერა ჩემი ბავშვობაში რაც მოხდა? არა. დავინახე. დედა ჩვენთან როგორ მივიდა ეგ და როგორ შეჭამა დავინახე. რა შეჭამა ბიჭო, მოგეჩვენებოდა რაღაცა. აუ. ამიდმა გამოაცხადა შტორმი იქნებაო, წამო. ხო და კაროჩე დაურეკე ნიკს და მაგ ეგეც დეტექტივობაზე აბარებს ჩვენც ავი და მაგან და ჩვენზე კარგად თუ არ იცის. ესა შენი ველ თუ ის? გონი ეგ. ესაა ჩემი ველო. კაი, წავედით. ამ სისხლებს კიდე დამლაგებელი არ წმენს ქალაქის თუ რა არის ძმა. მე და შენ დავალაგოთ, მაგრამ. აი, გამოვიდეთ. აქ ის ბალახებიც მოსაწმენდია ძმა. ოპა, ეს რა არის? ვაიმე? ქარი ამოვარ. მონი სურპრიზი ეს არის. წითელი ჩემი ეგ ეს არის. მამა. მამა. ეს ჩვენია? ეს ჩვენი ვაიმე კიო, მადლობა მამა. მადლობა. წითელი ჩემი ეგ ეს არის. კაი, იყოს. მნიშვნელობა არა აქვს, თავარია. წამო შევიდე და მერე გავაკატავ, ხო ძალიან ცივა. ო, რა კაია სახლი. ახალი კვერცხი. უფ. ოპა, ახალი კვერცხი მეც მაქვს კაკრას. შია შენ? აა, შენ გააქვს. აუ, ბიჭო, ლევანს დაიმებს, მათ ეს რას გაუმარიაჟებთ ეხა ახალ მოტოებს. ხო. ვანოს და ვაიმე საბას. საბას ეხა რაში, საბა რაღაც ხმებს გამოუშვებს, რაღაც ამოტყობებს. კაი, მიდია მაიცა. კაი, კომპიუტერზე ცოტა ხანი ვიყოთ და გავიდეთ კაკრას გარეთ, გონი გადაიღებდა ეხა კი. კაი. აი, შენ მიდი დაურეკე ნიკს თუ რასაც აპირებდა. მოусმენე ეხა რას ილაპარაკებს. ნიკ, ესმის? კაროჩე, შენი დახმარება გვჭირდება რა. აი, დამიჯერე თუ დაგახმარები, მე შენ და ჩემი ძმა ამ ქალაქის საკვეთო დეტექტივები გახვდებით. არა, გვაქვს შანსი. მაჯავეთ მამაჩემს. ბიჭო, არა. მამა, არაფერი ისეთი არ არის, შემოგიყვები, მერე დიდი ამბავია. პროსტა გადაგიხდი ფულს რა, დაგვეხმარე. ეხლა მინდა შენი ინფორმაცია გაიგო მონსტრზე, რომელიც არის მიტოვებულ სახლებში, თუ შეგიძლია. აგიხსნე გარკვეული თეთრია, ძალიან დიდი პირი აქვს და სისხლიანია. შეგიძლია? კი. და მერე ანუ რა აქვს განსხვავებული ეგეც რომ მომწერო, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს ეწოს მაგის კოსტუმი და მინდა რომ განვასხვაო. კაი, მიდი აბა. საღამოს მომშვიდო სახლში და გავიდი მოსაზებრად. ახ. მისმენდი? კი. დარჩენილიყავი მაშინ გარემო ოთახში ძმა. რავი ეხლა. წამო გავიკატაოთ ეხლა სანამ ნიკი მოვა. აუ, კაკრას დაღამდება. უიმე. აუ, რა კაია ახალი მოტო, უფ, რა ხმა. ვიცი. ნიკი იქეთ ცხოვრობს, ხო სადღაც შენ უფრო ემეჭები მაგას. ხო. 24 შეჭა მაგის სახლში ეგდე ხოლმე. გამარჯობა ქალბატონო ანო. დავაი, წავედით. აი, აქეთ უნდა იყოს ეს თავის სახლი. აუ, ჩემი გასწრებს ბიჭო, ძალიან გიჟია ჩემი. ოპა. აი, ნიკიც გამოჩნდა. ო, რა მაგარი მასკა, აუ, რა სიბატით რა. დაროვა ნიკ. როგორ ახარ ბაბა? რა იყო ძმა, სახე გამოაჩინე ძმა. მამა, ეს რა მოტოებია, კარგად. მასკა? მასკა. მასკა, მიკეთია, კაი. კოლა ხო არ გინდა? ხო, გვაქვს. დეტექტივი ვარ. დეტექტივი. კი რა, ჰა. კაროჩე, მოგიყვები ხა ყველაფერს რა. კაროჩე, ეგ როგორია მე და ანდრიას და ეს უნდა გამოვიძიოთ და დაგვეხმარებ, ხო? იმედია. კი. ბიჭო, რაღაცა მოიძიე ინფორმაცია ზეთხარ, ესენი მაქვს. დანა მაქვს, ოპა, ესენი გვაქვს, ესენი არ გვაქვს. დანა დაიტაო შენთვის. ესენი ანდრიას მეც ხო? ღამის 2 საათია ბიჭო. საათზე მინახა ეხა. მამა ჩვენი ხო იცი ჯეიქთან ატასული სოფელში. აა. ანუ ქალაქში ან ამ სახლში მარტო ვართ, რა შეგიძლია დამხვიდე. რამე ინფორმაცია მოიძიე მონსტრზე რო გითხარი? აი, დაგვეხმარები ანუ კაია. კაია. მოკლედ მამა ჩემი სოფელშია, ძმაკასთან. ჯეიკი არ ვიცი სად არის. შეიძლება იქ სახლში დახვდეს, მაგრამ მონსტრზე ინფორმაცია მოიძიე? ხო მითხარი წინ ვიპოვი რამე სანამ მოწერო. კი, კაცო. მანახე აბა. წყალი არ გაუვა. გაიწიგეთ. რატო გავიწიო ძმა, მანახე მეც რა. ინფორმაცია წიგნზე. არის თეთრი და დიდი შავი ხელებით. იმას არ ქონდა შავი ხელები, ზუსტად მახსოვს. როგორ არა ძმა? არა, თეთრი სისხლიანი ხელები ქონდა, მახსოვს. ხო, არა, არ ქონდა შავი ხელები. ეგრე იყო. აქვს სისხლიანი პირი. სისხლიანი პირი ქონდა იმას. ხო. ადამიანს დასდევს სანამ არ მოკლავს. არ გამოგვეკიდა. ხო. ადამიანი თუ ამოიჩემა ცხოვრებას დაუნგრევს. ჯეიკია, არ გამოგეკიდა. და შეუძლია სულ ჩაგისახლოს. არა, არ გაინძე, პროსტა იქ იდგა. ჯეიკი არის, ანუ ბიჭო, წყალი არ გაუვა. კაი, დაუჯექიე და შევიდეთ იმ სახლში გადავიპარო. აუ, წითელია ბიჭო, წითელია, რას აკეთებ? დაიკიდე რა. არ გიჟივით. ეხა ჯარიმა არ დაგვიწერონ წითელზე რომ მივდივარ. გაჩეთ. კაი, წამოდი რა, ერთი ნუ ნერვიულობ. შენ ველოთი არც გიწევს რა დამორჩილება შუქის შენზე, მაგრამ ვასაბა. ფუფ შენი. აუ, შევეჯახი. აი საბა ჩვენი ყვაი გვიზღება იმენა, აი ნახე. არა. უნდა გავლახოთ ერთხელ, გამოვიდეთ იმენა, უნდა ვცემოთ ეს საბა. ფუფ, როგორ მეზიზღება. სუნი მომდის. ხო, ცვეჩი იმენა აკროლებული. წამოსახლში. აა, შეგ გადავსახლოთ უნდა რა. მოდის ბიჭო, ღამე გავათენეთ. ძმა, 6 საათია. კაი, შევიდეთ, კაროჩე, ნიკ შემო არ შეგხვდეს არაფერი მაცივარში აიღერაც გინდა. მარტოები ვართ ან ეხლა გეგმა უნდა მოვიფიქროთ რა. თქვენ ვაფშე დაიძინეთ. ჩვენ სამსახლში და მე ვაფშე სასახლე დავიძინებ. და დილას უკვე ან ღამე რამე გვქნათ. ეს სახლი, შენ ხო იყავი აქ ადრე პატარაობაში. სულ არ მოეთრეოდი ხოლმე, აქ და დაგათრეოდა ხოლმე სულ. დაიძინეთ კაროჩე. ვა, დაგევასა კომპი. ძალიან. ითამაშე შენ თუ გინდა, მე მეძინება კაროჩე და დავწვევი. მოუკალი. რას თამაშობ? Minecraft-ს? არა დავიძინებ, კაი. Mortal Kombat-ს. კაი, დაიძინე კაროჩე, მაგარი მეძინება მე. კაროჩე, იარაღები უნდა ავიღო, მჭირდება. რა ხმებია? იმოსტრი და ჩემის მოყოლს არ შევარჩე. განადგურდება ის მოსტრი. მინიმუმ 9 საათი წილი უნდა მივიღო, რომ გავიზარდო. ჩემი ხელით მოკვდება ის მოსტრი. კალკულაციებით. გაჩუნდი ბიჭო. ან დათუნა რეებს ტლიკინებს ვაფშე გესმის რაღაცა ჩურჩულის ხმები მოდის მა. ჩემი კალკულაციები, ჩემ ნერდო. უნდა შევხედო იმ ღარ კაცს თვალებში ჩავხედე. ძმა დათუნა რეებს ლაპარაკობს, მაგიდან რაღაც ჩურჩულის ხმა მოდის. აუ, ერთი ავდგები. შენ ფეხის სუნი გაქვს. ვის? ვის აქვს ფეხის სუნი? დათუნა გაიპარა, რა იცი? მოკლავან. გამოაბა ვნახოთ, არავინ არა ისედაც. გადატანილი მაქვს. დათუნა! ბლესა! ტატიშ! რა ხდება? ვაიმე, აქედან ვერ შევალთ უცებ. ვაიმე, რას როლის ხმებია? დათუნა, რა შვები? ვაიმე, გონი დათუნას ესურიან თუ დათუნა ესურის. დათუნა, რა ქენი? უდარია. ვინ? ის. ჯეიკი მოკალი თუ მონსტრი თუ რაღაცა? ვესროლე და არ ვიცი გადარჩა თუ არა. ავადმყოფი ხარ შენ ბიჭო? ჩვენ რამე რომ მოგსვლო და ეხა იარაღი რომ დაეძრო? რას იზავდი? მოკლა. რას იზავდი, ჰა? დედა ჩემი სად არის? დედა ჩემი მოკლა მაგან. შენ არ იცი, არ დაგინახია რა მოხდა, პატარა იყავი, მაგრამ ჩემ თვალწინ მოკლა. წამოშური ვიცი, ასაკოს კიდე გამოვიძიეთ მე. აი წამოდი ძმა. ძმა რაღაცა შოკში ან რაღაცაში ხო აქედან ვერ გახვალ, არ ხარ მაინც. ანუ რავი. ოი მე რა სისხლიანი ვარ. ხელები იბანავე ვაფშე შენ ძმა. ხო დაწექი თქვენ და ვიბანავებ. ან საბა საწავიდა ძმა. აი აგენა. აუ თვალებში გიყურებს იმენა ძმა, გიყურებს. აუ ძმა გონი ანამ შემოიხედა. დათუნა გონი ანომ დაინახა ეს ყველაფერი. ანო დეიდამ. დაველაპარაკე მე რა მაგ. რა კაი აბანო. მოითვალე რადიუსი, აუ ნუ ხარ შენ ნერდო შენ ნერდო. ხელები დავიბანო. სიო ხა ტუალეტში და სიო მორჩები. მოიცინი იქ. რას რა რეებ შვება ის გესმის? კაი დაიძინე. ჩავრეცხავ ეხა. დაიძინე. ჩავრეცხე. დაიძინონ ბიჭო რა. აუ მე კი ჩამეძინა კაკრას. აუ რაღაც ტირილის ხმები არის და მეზობელი ტირის ეხა თუ დათუნა. ოხ. გაიღვიძეთ თქვენ? დათუნა? რა შვები აბა, როგორ ხარ? კარგად ჩვენ. აუ მეც კარგად ვარ. გავიდეთ გარეთ? ორ წამ. როგორც გინდა. მამა თქვენი სადაა? სოფელში ჯეიკთან. ორ წამ წავალ ფოსტას ნახავ. ჯეიკი თუ მოვკალით? როგორაა ჯეიკთან სოფელში თუ ჯეიკი იქ დახვდა? ჯეიკთან არ არის მგონი. სოფელში ვარ, როგორ მითხრა მე. ჩემს რომ მოეწერა გამიხარდებოდა რა არის. ხალი კარჩი წავედით? ჰა? რას კითხულობ მა? ვაიმე ცუდად. წაიკითხეთ ეს. მომეცი, გაიწი. მიშველეთ. ახალი მსხვერპლი? აუ, ამას წყალი შეასხი 2 წამს რაღაც ძალიან ისაა. ახალი მსხვერპლები დაემატნენ და ძალიან ბევრი ფული შემოვიდა, 3 მილიონ დოლარამდე და მგონი ვერავინ ვერ მიხვდა, მაგრამ მგონი შენი შვილები ამოვიდნენ წინა დღეს და გააკონტროლე. მისტერ ჯეიკი. გაიგე დათუნა? დაგვერხა ბიჭო, წაიკითხე 2 წამს, გამოკეთდი ხო? წავიკითხე, ვიცი. ბიჭო, დაგვერხა, რავი. შეისხი წყალი. შევისხი წყალი, ბიჭო. მოდი, აუ, ნუ გაგიჟდა ეს ნიკ მგონი. მოუწმინდოთ, მოდი ესენი სისხლები. ხო. აბა მაგიტო გვიყიდა თურმე 100,000 დოლარიანი მოტოვები. რო ყურადღება გადაგვეტანა. ფუფ რა უთხარი მაგას. გაიკეთოს ეგ მოტოვები ტრაქში. ქალაქის ნალაგებელი აბა არ შვება არაფერს, ჩვენ გვიწევს ისევ ალაგება. ხო, გუშინ რაღაც საუტყობოს ხვები ისმა და კი. 2 წამ მამაჩვენი მე არ ეკავთ 2 წამ. ხმები გესმის, გაიგეთ. მე არა, მე არ გამიგია არაფერი. ხო, მამ. მე ღრა წინოს ხო. რა? რა ხდება? ჯეიკს სასწრაფო ოპერაციას უკეთებენ? კაი, მოვალთ ეხლა საავადმყოფოში. ეს ბალახების მოასუფთავად. რა ხდება? გამზიდე, წადით სახლში. 2 წამს. ჯეიკ. რა ხდება? გესმის? 2 წამს წამო სახლში დაგტოვებ, ჩვენ და შენ ეგ ზერო წავალთ კიდე სანადიროდ წამოხო, ხო? კი, წამო მაშინ. რა ხდება აქ აბა? რა მოხდა დათმო? წამო გეტყვი 2 წამს. რა მოხდა იცი? რა მოხდა? მამაჩემმა დარიკა რომ ჯეიკი მიყავთ სასწრაფოდ საოპერაციოდ. რა? ვეჭველი შენ რო ესროლე წინა ღამეს მაგის გამო. ოი ჯეიკი რა. ხო გითხარით? მე შენ რა როდის გითხარი, რაში გამოგადე? წადით კაროჩე თქვენ სახლში მიიყვანე ნიკი და მე იქამდე დავიძინებ. არ დამირჭინონ ახლა უნდა მეშინია. აი, მოდი. შენი მოტო რო აიღოს ხო არა უშავს ე? არა, წადით მე გამოვიძინებ აქამდე. აი. გაგიჟებას ვარ ბიჭო, რა ხდება ჩემ ცხოვრებაში? მოდი დათუნა არ არის და დაველოდოთ მაინც ამ მწვანეს. აუ ან არა და ვას დაროვა მათე. ეხა მეზარება ძმა ამდენი ხანი ლოდინი. კაროჩე რას ფიქრობ ეხა შენ ამ ყველაფერზე ნიკ? მიხვდებოდა ჯეიკი და მამა თქვენი. აბა რას იზაოდნენ, რას იზაოდნენ? აქ მატარებელი გამოდის? კაროჩე რა ვქნათ ე? კაროჩე რა ვქნათ ე? მარა მოკვდებოდა. აი ოპერაციას უკეთებენო და რავი რა მოკვდებოდა. მე წავედი, კაი, აბა მიდი. კარგად. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ თუ გინდათ მესამე ნაწილის ნახვა.